ჩვენდაც ის მინისტრი ქართული ჯგუფის მიერ აშენებული და შემდეგ სახელმწიფოსათვის საჩუქრად გადაცემული ბორითის საავადმყოფოსა და ზღვაო კომპანია ირაოსათვის გადაცემას აპირებს. ქართულ მედიაში გავრცელებული ინფორმაციით კი კომპანია ირაოს საქართველოს პრეზიდენტის ძმას დავით სააკაშვილს ეკუთვნის. მინისტრმა ჭიაბერაშვილმა ამის შესახებ ცოტა ხნის წინ ხარაგაულში ყოფნისას განაცხადა, თუმცა უკვე დღეს არც ჯანდაცვის სამინისტროში და არც ადა ზღვაო კომპანიაში ამაზე ჟურნალისტებთან არ საუბრობენ. ჯანდაცვის მინისტრმა ქართული ჯგუფის მიერ აშენებული და შემდეგ სახელმწიფოსათვის ნაჩუქარი საავადმყოფოს ირაოსათვის გადაცემაზე ხარაგაულში ყოფნისას ისაუბრა. მე ვიმყოფებოდი ამ შეხვედრაზე და ბატონმა ჭიაბერაშვილმა განაცხადა, რომ ბორითის კლინიკა გადაეცემა სადაზღვეო კომპანია ირაოს და ამ კლინიკის პროფილს განსაზღვრავს ირაო. Ратом да раформит гадасем სახელმწიფო მისაკუთრებაში არსებულ კლინიკას კერძო კომპანია ირაოს, რომელიც მედიაში გავრცელებული ინფორმაციით პრეზიდენტის ძმას ეკუთვნის, ჭიაბერაშვილს არ დაუკონკრეტებია. Ამ შეკითხვებზე დღემდე პასუხი არ ავთარ ჯანდაცვის სამინისტროში და არც სადაზღვეო კომპანია ირაოში, სადაც ფაქტს არც ადასტურებენ და არც უარყოფენ. Ერთადერთი უწყება, სადაც ბორითის საავადმყოფოსთან დაკავშირებით მიმდინარე მოლაპარაკებები უარყვეს ეკონომიკის სამინისტროა. მათ თითქმის ამ ეტაპზე არაფერი იგეგმება. ბორითში გადაუდებელი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის აშენებისა და თანამედროვე ტექნიკით უზრუნველყოფის თხოვნით ქართული ჯგუფი საქართველოს მთავრობა მიმართა. 3.500.000 ლარის ღირებულების სამედიცინო ცენტრი დეკემბრის ბოლოს სახელმწიფოსათვის საჩუქრად უნდა გადაეცათ. ეს ის პერიოდია, როდესაც პრეზიდენტი სააკაშვილი თითქმის ყოველ მეორე დღეს ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში კერძო კლინიკებს ხსნიდა. 28 დეკემბერს დილით, ორი დღით ადრე ვიდრე ქართული ჯგუფი სახელმწიფოს ოფიციალურად გადასცემდა საჩუქრად ახალ კლინიკას, აპარატურასთან ერთად შენობაში ხარაგაულის გამგებელი მოადგილესა და სხვა თანხლებ პირებთან ერთად მივიდა. ჩამოვიდნენ შენობაში და მამიწეს, რომ ეს მუშები გამოსულიყვნენ შენობიდან გარეთ. მსგავსაღებები ყველაფერი აიღეს, დაგეტეს ის შენობა. იმ ღამეს, როდესაც თქვენ მუშები გამოყარეთ. იმ ღამეს? ხამეს არა კაცო და გუბო მუშები ვინ გამოყარა თქვენ და გამგებელი მუშები არავის არ გამოუყრია მუშები გამოვიდნენ და სამუშაო პროცესის დროს ათეულობით ადამიანია ვინც ადასტურებს თქვენი გავა შეურაცხყოფს ერო უკაცრავად რა უკაცრავად აცხენია უკაცრავად აცხენია ვისი დავალებით ვისი დავალება იყო ბორითის საავადმყოფოს მუშები გამოგებდა რა მინდოდა ბორითის საავადმყოფოში ან ვი გამოყარე ბორითის საავადმყოფო ირაოს მართლა უნდა გადაეცეს მილიარი რასაც თქვენ ბრალდებულებას აყენეთ ეხლა რომ ბორითის საავადმყოფოში შევიჭერთ არ ამას თვითმხილველები როგორ რა თვით ირაოს მართლა უნდა გადაეცეს ბორითის საავადმყოფო საერთოდ არ ყოფილა მე იმაში რა ქვია ბორითის საავადმყოფო ასე გამოიყურება 6 თვის შემდეგ ბორითის ახლადაშენებული საავადმყოფო. უპატრონოდ მიტოვებული, აქ არ მოქმედებს დაცვის პოლიცია, არ მუშაობს მედპერსონალი და არ არის პაციენტი.